ჟენევაში სირიის კონფლიქტის მოგვარების საკითხზე საერთაშორისო კონფერენცია დასრულდა. 9-საათიანი მოლაპარაკებების შემდეგ მსოფლიოს დელეგატები შეთანხმდნენ, რომ სამოქალაქო ომის შესაჩერებლად აუცილებელია სირიაში გარდამავალი მთავრობა შეიქმნას. თუმცა რუსეთთან უთანხმოების მთავარი საკითხი კვლავ ამ პროცესში ბაშარ ასადის როლი რჩება. ჟენევის კონფერენციაზე სირიის საკითხზე დასავლეთის ქვეყნების წარმომადგენლებმა რუსეთთან პოზიციის შეჯერება კვლავ ვერ მოახერხეს. კონფლიქტის პოლიტიკური გზით მოგვარების პროცესიდან ბაშარ ასადის გათიშვის წინააღმდეგი მხოლოდ სერგეი ლავროვი იყო. ტექსტის ორიგინალი ვერსია შეიცავდა ფრაზას, რომელიც გარდამავალი მთავრობის შემადგენლობიდან იმ ადამიანების გამოთიშვას ითვალისწინებდა, რომლებიც სირიაში მშვიდობის პროცესს ხელს უშლიან. ეს კი ეწინააღმდეგება გაეროს ქარტიას, რომლის მიხედვითაც დამოუკიდებელი სახელმწიფოების საქმეებში ჩარევა დაუშვებელია, და ასევე წინააღმდეგობაში მოდის დღეს მიღებულ დოკუმენტებთან, რომელშიც წერია, რომ ქვეყნის ბედი სირიელმა ხალხმა თავად უნდა გადაწყვიტოს. რუსეთის პირველი დიპლომატისგან განსხვავებით სირიის სამშვიდობო გეგმის ავტორს კოფიანანს მიაჩნია, რომ სირიის გარდამავალ ხელისუფლებაში არ უნდა მოხვდნენ ისეთი ადამიანები, ვისაც ხელები სისხლიანი აქვს. იმედი მაქვს, რომ სირიაში კიდევ არიან ისეთი ადამიანები, ვისაც ხელები სისხლიანი არ აქვთ. იმაჩნია, რომ მთავრობის ფორმირება უნდა მოხდეს დისკუსიის, მოლაპარაკებებისა და ურთიერთშეთანხმების საფუძველზე. ეჭვი მაქვს, რომ სირიელები, რომლებიც თავიანთი დამოუკიდებლობისთვის იბრძვიან, როდესაც მათ მართველობისა და მართველის არჩევის საშუალება მიეცემათ, არ არჩევენ ისეთ ლიდერს, რომელსაც ხელები სისხლში აქვს გასვლილი. გაეროს ყოფილი ელჩის პოზიციას იზიარებს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი. ჰილარი კლინტონის განცხადებით, ბაშარ ასადის დღეები დათვლილია და მას ხელისუფლებიდან წასვლა მოუწევს. არ მგონია, რომ ასადის რეჟიმში ვინმე ოდესმე იფიქრებდა, რომ ჩვენ ერთობლივ განცხადებას შევიმუშავებდით, რომელშიც არამარტო ჩვენ შეშფოთებას გამოვხატავდით, არამედ სამომავლო გზასაც დავსახავდით და ამ პროცესში რუსეთსა და ჩინეთსაც ჩავრთავდით. ასადმა კარგად უნდა გაიგოს, რომ მისი დღეები დათვლილია. იგი ბერაზდროს ჩააბარებს ორმხრივი შეთანხმების ტესტს, რადგანაც მას ხელები სისხლიანი აქვს. გაეროს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა სირიაში სამოქალაქო ომის შესაჩერებლად ახალი გეგმა შეიმუშავა, რომლის მიხედვითაც დამასკოში გარდამავალი ხელისუფლება უნდა შეიქმნას, რომელიც როგორც ასადის მთავრობის წევრებით, ასევე ოპოზიციონერებით უნდა დაკომპლექტდეს. ეგვიპტის სამხედრო საბჭო მოჰამედ მორსის ქვეყნის მართვის სადავეები ოფიციალურად გადააბარა. ძალაუფლების გადაცემის სამხედრო ცერემონია ქაიროს სამხედრო ბაზაზე გაიმართა. ჰოსნი მუბარაკის გადაყენების შემდეგ ამ დრომდე ქვეყანას გენერალიტეტი მართავდა. სამხედრო ცერემონიამდე ახალმა პრეზიდენტმა ფიცი ეგვიპტის საკონსტიტუციო სასამართლოში დადო. მორსი ეგვიპტის პირველი პრეზიდენტია, რომელიც დემოკრატიული არჩევნების გზით აირჩიეს. 2011 წლის რევოლუციამდე ეგვიპტეს 30 წელი ჰოსნი მუბარაკი მართავდა. ოთხმოცდათექვსმეტი წლის ასაკში თელავივში ისრაელის ყოფილი პრემიერ-მინისტრი იცხაკ შამირი გარდაიცვალა. მისი პოლიტიკური კარიერა 1979 წლიდან დაიწყო, როდესაც იგი პარტია ლაქუჩი გაწევრიანდა. 1973 წელს შამირი პარლამენტის დეპუტატი გახდა, 1977 წელს კი ქნესეთის სპიკერად აირჩიეს. 1983 წელს პოლიტიკოსი პარტია ლიქუდის ჩაუდგა სათავეში და იმავე წელს ორი წლით ისრაელის პრემიერ-მინისტრის პოსტი დაიკავა. 1986 წელს შამირი მთავრობის მეთაური მეორედ გახდა და ეს თანამდებობა 92 ლამდე ეკავა. ცნობილ პოლიტიკოსს 2 ივლისს იერუსალიმში დაკრძალავენ. 6-თვიანი მისიის შემდეგ სოიუზის ეკიპაჟი დედამიწაზე ბრუნდება. რუსული კოსმოსური ხომალდი საერთაშორისო კოსმოსურ სადგურს გამოუერთდა და რამდენიმე საათში ყაზახეთში კოსმოსურ სადგურზე დაბრუნდება. ახალი ექსპედიცია კოსმოსში 15 ივლისს გაფრინდება, მას შემდეგ რაც შეერთებულმა შტატებმა შატლების კოსმოსში გაგზავნის პროგრამა შეწყვიტა. რუსული კოსმოსური ხომალდი სოიუზი ერთადერთია, რომელიც საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე ასტრონავტებს აგზავნის. Tunnel, if you will, that leads from one spacecraft into the International Space Station. Padalka securing the inner hatch.